სულ მალე აუსრულებს თვითონ თვითონ ქალი ჩვენი კოლეგა ნინა წკრიალაშვილი, იმიტომ რომ რუსთაბიორზე ყოველ ოთხ შაბათს ეთერში ახალი გადაცემა სილამაზის ფორმულა გავა. ნინა გველოდება უკვე მიკროფონით ხელში, რომ მოგიყვეს უფრო დაწვრილები თავისი გადაცემის შესახებ. ნინა, მოგესალმებით. Nina, reklamas vadenit tvalqurs da zalyan gointeresebs ra khteba pirveli stumari uprostot gmiri vins qavs metnaklebat moukarit tvali ra khteba rogorik maqopilia is shedegit realurat romerit shenits jerjerobit kholot ახლა მოგახსენებთ ყველაფერს. მოკლედ ყოველ 4 შაბათს 23 საათზე დღეიდან რუსთაველის სეთ საღამოს ეთერში გავა გადაცემა სილამაზის ფორმულა, რომელიც არის ქალებზე, ქალებისთვის და მე ვფიქრობ არა მხოლოდ ქალებისთვის, ძალიან კარგი იქნება თუ მამაკაცებიც უყურებენ, იმიტომ რომ გაიგონ ბოლო-ბოლო რა გვახარებს და რა გვაბედნიერებს ქალბატონებს. ჩვენი მოკლედ მოგიყვებით რა ხდება ჩვენს გადაცემაში. ეს არის ქალბატონებისთვის, რომ რომელსაც ან დრო არ აქვთ, ან საშუალება არ აქვთ მოგეხსენებათ, რომ არც ისე იაფიჭდებათ თავის მოვლა, ან უბრალოდ ვერ გაუგიათ რომელია სწორი იმიჯი. ჩვენ დავეხმარებით ამ ქალბატონებს, არამხოლოდ მე მყავს ძალიან ბევრი მეგობარი კომპანია, სადაც მუშაობენ პროფესიონალი ადამიანები და დაწყებული თმიდან, კანის სტრუქტურიდან, შემთხვევის საჭირო თუ მოითხოვს საჭიროება, სტომატოლოგის დახმარება შეგვიძლია, იმიჯი, ტანსაცმელი, საჩუქრები, მოკლედ ეს არის გადაცემა, სადაც ერთ დღეში შეგვიძლია ქალები გავალამაზოთ, გავახაროთ, გავაბედნიეროთ და როცა გახარებულები და ბედნიერები ვართ, მე ვფიქრობ შეგვიძლია უფრო თავდაჯერებულად შეგვიძლია განვაგრძოთ ცხოვრება. შეხრიკებსაც გასცემ ერთი მოკლე შეკითხვით. ახრიკებს? ხო. შენ გეკნება შენები მარტო პროფესიონალებს რომ მიანდე? კი, მეც მაქვს რა თქმა უნდა ჩემი ხრიკები, მაგრამ ამას წინათ მაიკოს ტენის გადაცემაში ვახსენე, რომ უი დიდი მადლობა მაიას, იმიტომ რომ აღმასრულებელი პროდიუსერია ჩემი გადაცემის და რუსთავიორც. მე ვარ ახლა 40 წლის და მჭირდება ახალი ხრიკების მოძიების პროცესში ვარ, თუ რა გამართლებს 40 წლის ზემოთ და მეც აი ზუსტად პროცესში ვარ რაღაცა ახალ-ახალი ხრიკები მე და თუმცა ჩემზე ახალგაზრდა ქალბატონი რაც გამოცადე და გაამართლა, მე აუცილებლად დავეხმარები. შემოგვიარე ნინა, ხრიკების რეული ჩვენს გვაქვს, ნუგეშინია, შენ გაგიზიარე. უნდა გავუზიაროთ კარგმა გოგოებმა ერთმანეთს სწორი ხრიკები. აბარა. დღეს იწყება პირველი სერია, ხო, პირველი გადაცემა. დღეს დღეს იქნება პირველი გადაცემა და ველოდებით. აუცილებლად მერწმუნეთ გვიყურეთ, არინანებთ და ველოდებით ყველა პროფესიის, ყველა ასაკის, ყველა სოციალური ფენის ქალბატონს მობრძანდით და გაგილამაზებთ ცხოვრებას. წარმატებით. დიდი მადლობა თქვენ. ველოდებით აუცილებლად, როდესაც დედა, მეუღლე და ლამაზია, ყველას გული უჩუქდება და ცრემლები მოსდის და